ბათუმის დელფინარიუმში ახალი შოუ პროგრამა აქვს. ყოველდღიურად დელფინების შოუ ორის ნაცვლად უკვე სამჯერ გამართება. აფალინას ტიპის 8 დელფინი ერთსათიან პროგრამას 4 წვრთნელთან ერთად დადის. ახალი შოუ ინტერაქტიულია და მაყურებელს საშუალება აქვს რამდენიმე წუთით დელფინების წვრთნელი გახდეს. ბათუმის დელფინარიუმი 2011 წლის 6 მაისს 20-წლიანი პაუზის შემდეგ დაიხსნა პირველი დელფინარიუმი ზღვისპირა ქალაქში 1975 წელს ამოქმედა 1995 წელს კი მუშაობა შეწყვიტა. შეუძარებელი იყო, დიდი მადლობა, ანუ ამ შოუს ყველა ორგანიზატორს და რავი, შეუძარებელი იყო. ახალი შოუ გვაქვს, რომლის განმავლობაში, ანუ ამ ახალი შოუში მაყურებელიც მაქსიმალურად არის ჩართული მის მსვლელობაში, ანუ ყველაზე აქტიურებს, ყველაზე ოვაციურებს და ემოციურებს საშუალებას ვაძლევთ, გავიდეს სცენაზე და საკუთარი ძალები მოსინჯოს ბათუმის დელფინარიუმის მწვრთნელის ამპლუაში.